უყურე ერთი ზოლი, ხო? დავდოთ მანქანა. ორი ზოლი. დავდოთ მანქანა. სამი ზოლი. დავდოთ მანქანა. აქედან იქით მიდის სამი ზოლი, ხო? თუ ვერ გაიგე, რამე მითხარი. აქ ახლა ერთი იქნება თუ ორმაგი ღერძულა ხაზი იქნება. უყურე აქაც ერთი იქიდან მოდის აქეთ. ალბათო. ორი ალბათო. ესეც სამი. უყურე ერთი ბოდიში ერთი ორი სამი იქიდან. ერთი ორი სამი. აქედან ერთი ორი სამი. ერთი ორი სამი. გამოვიდა ესა სავალი ნაწილი. რამდენი ზოლიანია? 6. 6 ზოლიანი. ეხლა უყურე, შენ რადგანაც უკვე გასწავლი, რომ თითო ზოლის სიგანე სამოძრაო ტრანსპორტის უნდა იყოს 3 მეტრ-ნახევარი. იქ შენ შეგეკითხებიან მერე ბოლოს თეორიაში. კაი, ამ დახაზულში კი ამჩნევ რამდენი მანქანა ეტევა, მაგრამ რო არ იყოს ეს დახაზულებიო, ძღოლი ვალდებულიაო, გაიგე ჯიგარი? კი. ძღოლი ვალდებულიაო, ვიზუალურათო, იცნოს ეს სამოძრაო რამდენ ზოლიანი იქნება. შენ უკვე იცი რომ 3 მეტრ-ნახევარი ანუ სულ არ დაგეხაზონ ეს მანქანები 4 ჩანს, მაგრამ აქ ეს იქნება 6. თუ იქნება დახაზული გასაგებიაო, კანონი გეუბნება, მაგრამ თუ არ არის დახაზული, შენ ვალდებული ხარ პატივცემულო მძღოლო წარმოსახვით, წარმოიდგინო, რომ აი ეს ერთი მიმართულება, რომელიც იქით მიდის, არის 3 ზოლიანი და ეს მეორე მიმართულება, რომელიც აქეთ არის 3 ზოლიანი. ანუ 3 მანქანა ეტევა სიგანეში. ანუ ეს ნის არ არის აუცილებელი, რომ აქ შენ გქონდეს წყვეტილი ხაზები. გაიგე? კი. ასაკიფია. თუ არ იქნება ეს დახაზულიო, წარმოსახვითი ხაზებითო, შენ ვალდებული ხარ, რომ შენ თვითონ უკვე დაამუღავი, ხო? всё, ეთქე, მოტოციკლეტი არა. სუბუქი მანქანა. გავიგეთ არა? ანუ დახაზული იქნება კარგია, არ იქნება იქ უპასუხებ, რომ ძღოლი ვალდებულია წარმოსახვითი. ესე იგი, ხაზები წარმოიდგინოთ და თქვას რამდენ ზოლიანია ეს ასლის მონაკვეთი. გავიგეთ? კი.